ხოდა იმ პროგრამას გადამიწერდი ეს ვიდეოს, მე 10-ჯერ უფრო პატარას ხდის. თქვა 200 მეგაბაიტი თუა 20-იანს. მე და რა ფერებია და რა თოვლია ესე გემრიელად თოვს. აგერ კიდე. ჰე, ახლა არ წაქციო ხე. წამოდი, მოისვენე. ძალა თუ გაგერ მოგცე, წავს და ატარე. აი და ირცება, ნუ გეშინია. შენ ახლა რას აკეთე ვიდეოს იქა? კი. ეი. ნიკა და შევდა და ჩავდო. ნუ რა? აი და ხე. შვენიალური ამინდია. სულ არციო. ხალთა თმანის არა გასაკეთებია. ვიდომა საკუთა ჯოგია. გავიყინე ოთახს. დედა რო ჩამო, რას გაიყინე ადამიანო? ერთ ადგილას ვიჯექი და გავიყინე. ო, ეს მაშინ. ხელი ვარ გეძლის კორპუსები. ხალხი აქ უნდა იყოს ახლა გარეთ და გუნდაობდეს. როდის? ახლა. ეხლა პატარა იყოს კი გუნდაობდეს. ვიღაცა ეკავს. ნა. ჰალო. შვენიალური მე წყალი მოვიდა. მოვიდა? კი. კაი არა ვშე. აი ჩვენი ყუდოთ ბახმარო. ძითი არჯებს იტალიურ წყალს. და?